Պերոլի կամերը չարտուլի է, ավա։ Մեորը, մեորի կամերը եկտան դու չարտուլի է, պերոլի չարտուլի է, խով։ Մեորի կամերը ստու չարտուլի է, մարջին մեզ ամեզ չարտուլի է, դավեցոտ։ Արդի որ չոտի Ne olur? Tamamen bulunur. Tu gayet şatayım mamule. Şimdi çempiyat gördü, da çempiyat gördü, da nokulet çempiyat olsun. Tu gayet şat çempiyat gördü, şekilde çekildi. Tayım mamuzu da iki da nokulet mi toro. Zaten akşam akşam bakıyorum erteti kamera eti şeba, erteti sağ sosyal ikselebit. Abi internet gayet şamen tur akşamda. Mal olsun hoş çatıra gazdende bu ne çatıra Ergovacere pasarım ki yumnuydu tabi da duru ateş yüzüşen kıvaşı şekilde çempiyatı gördü da nukulat tuğay dişe tabi mamul yani çempiyatı gördü tuğay dişe ukulat tabi mamul zan. Tevan dedi çönü tema Rukurt da nosebuli yuko esaris soplio pasporti da eti tutu talkide xavrezgü çönebs havasolut soplio pasporti. Polis kavgat bugün sen ne batırım? Sopli globalizasyon soru temas mı etsin? Soru mu ayıkos? Ertim tavloba, ertkeli supleba, ertiyani pula değer, pula değer tavul, ertiyani çağrı da ve onu ise sakit kendi romanız şehreba da yine sopli pasporti. Soru esmi am temazı alıs dedi kula tema ama kuyuda buluyat სოფლიოში გამახვილებული დიდი ყურადღება სამყარო სახელმწიფოებში და ჩვენ როგორც პატარა სახელმწიფო ამ თემაზე საერთოდ არავინ არ საუბრობს, არავინ ხმას არ იღებს. არავის არ უნდა ეს პოლიტიკური თემა აწიოს და როიტყვიან ისაუბროს ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანას ნამდვილად სჭირდება და არის საჭირო. მიდის ხოლმე იმ თემაზე საუბარი ოპოზიციიდანაც და ხელისუფლებიდანაც, რომ Ali Saakashvili's tema, Ali banke bir sargıtı, bankere bir sargıtı, bankere bir sasamartılıp da teli kuradığı bagada tanırlı ya, menartılı bir daha var, Ali kuradığı bagada tanırlı ki sadat saçırı var. Bir gün ötkot ekonomik azı yer, Ali kuradığı bagada tanırlı, da sulara interesat, rogu gavni tarde bak, çöğün ekonomik ağır, rogu çava, politik uyu ekonomiye satkıt, ekonomik ağır, emin toru, rogu smogu yaksayın ebat, საქართველოსი ყველა ფერი არის მიმული პოლიტიკასთან. რაც ამიტომ არისო თავსიკლავენ ყველა, რომ მოხდნენ ხელისუფლებაში, მოხდნენ პარლამენტში, მოხდნენ გამგეობებში და შემდგომ თავისი ბიზნესი ეთქვიან წინწამოწიონ, უფრო მეტი თანხები ეშოვონ, უფრო მეტი სანათესაო ჩართონ ამ საქმიანობაში, თავის ბიზნეს საქმიანობაში, თავის საახლო, თავის ოჯახის წევრები. Tabii bizim konu tavus kettle gibi bazı da aile bizim yanımızda rahat sarı saçlı oda rahat sonra gelmez. Es mimar tule be bir o etkiyen sahipsi postuys rahat sonra yok prioriteti arabi narsa olur. Zaten karga tarışa tahmin bile kendi süper bazda opozisyon zaten karga tamamı soruyu emkare zaten karga tarış o etkiyen es da balanse bile upro Rotka tese albat şekulle bir arayan nasyonale bir da kartuli ötüne bat da es sakit kedi razı tutun ayıncılık kanda taneli ek miting yapsa kanda taneli ya sarka şöyle mi var sasamarlı prosesi tuvar mı var rayk ne var uğur ikne var es hali skoyla peri kartuli tamaş da es hali soru tiz gari gibi rats gari gibi azet Ali sağ ol, Ali sayar tutur, azı tu sağ olur, ne bir adı tutuyor, ama meramdeni gamusla, çevi gamusla. Ayız tu druziya muhta, ayız politik uli stabilizasyon, tabi işte o ekonomik asat, sakat oluşu, arduçeriya dini de kargi dro.
Rahatsızlığım da ekle, İsa oğlum bir ücretiz, nantkin sebaze, bir ücreti mi yıkınıma, uğur mu yıkınıma, uğur sağa, utkadı, pesliğe mi gayiz de batu, sakopat çoğurma, momsa çoğurma, biz produkti, sürüizir de bağım, pesliğe tanırta tamaz yaramın arzıyor. Anıcalı ben neyim azıyor, o gazuri de, puri de, o gazuri de, saç oğur, gazuri de bak, oyla peri. Da oyla peri yıkınıma zuyur indi, ekle, pesliğe biz normal de bağım. Test tuz daha tarz normal da ben diye öyleden puri gahte ba ukerler nahe vali. Da pakti urat musakle ba da pensioner abi ve personel moyu gibi peri ki tiket şeyler mas aralı şey tavırdan pensioneriz da mu ha musakle ba da halki. Az temel bir asol bir an sakin olun da ara iso sağa şöyle şimşilop sağ şimşilop rogori kine ba sağa şöyle rogori kine ba da sağa şöyle kine zalem şenilop zalem kargat. Ძალიან კარგი თამაში მიდის ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. სააკაშვილი ხმა ძალიან კარგი თავსაც ძალიან კარგად აღძობს, ძალიან ხნეთ არის და ეს საკითხი არის მე ეს რთული და ჩემი პარტია ეს საკითხი არის მეხუთე ხარისხოვანი იმასთან დაკავშირებით, რომ რაც უნდა საკითხები ცოტა წამოიწიოს. Kuratıba kadadis, kolut sasamalı prosesimizde. Tersi ki ve kol sasamalı prosesi etirdi bankiz, bankiyeten de kavşirebilir de. Noy kapalı taviz, uğursuz, bankiyemiz politikosu bir yaktı, kola bankiyeli ben bunu politikosu yaktı, ba, uğursuz. Ben bunu kola advokati politikosu yaktı, amden ne advokatı satıcısı da bilmeni partiye gayetiniz de politikosu olmaz tamaş olmen. Da, sad gelken biz partiye bir katışır mahalletsiz de sadarıyan. Arçınırmış, randevu partiye girdim de bunu söylüyor. Başka zaten böyle partiye girdim de yine sa parlamento arçınırmış, yine sadece dobrul arçınırmış böyle partiye girdim de bunu söylüyor. Başka da kesin partiye bir arçet ya arças ya da kartuluyor size bir sade nasyonal bir sade. Da arçınırmış sadar ya nasıl geçti mesela tuttu. Ki de arçınırmış samo, ki de yahal böyle partiye dana gitsin de bata es partiye şu zgamuat sotuklamen. Tabii Rusya'ya gitmek pasiyonu, ben aramızda pasiyonu, çünkü o partiye bir şekilde neyko, rögur certifikada, kendisi problemi çıkarıyor, nasıl ve ne çöde buluyor, pozisyonu çıkarıyor, onlar bir svartalda nam partiye. Da karla tarika, karla gamuşta ki de, biz partiye bir Romlar bir patriot, Marta değil nasyonal bir sa, parlamentçi şevidilen da, İsevert Atavya da, İsevert Gundat Muşağı ben, Ertin Martula Bit Muşağı ben, Ertuvamet Sezak denem o, ama parlamentçi bir şey var. Muna ikne ba, İvan Eşulis o da, Ramdeni Muna şevi de, parlamentçi kez, opozisyonu da, Ramdeni Muna zisi, kola karga tavhe da ot, da es mone bir yukne, sovet, Matim Şoble bitsiz mone bir yukne, da es emsak ulobne komunistu rejims, ve uğurt gresi, titon emsak ulobiyan, temonde helis uplebaz. Asıl sorun tiz monde bir yarıya da monde bir şöyle bir yarıya numet esuba. Da tuğuna kapsın onu bu demen tuğuns, nu ulan kemen azız, da nu pikro beruk a halkı bırboğa da veren onu kena söyle yaparız. Rats röytüven kütçü bu azıhtı sot, da ratsı ko röytüven misim şobel esini yarıya presta esevisini umdat isim kendisi kule başı nosuva, sualasuva metodit, sualasuva Zebit de böyle bir saket temel okurumda muhiden helisuple başı da halkı, musakla yobak gidiyor da Samşoğlu da Sakartolo da tavis mamuli de çöğeni mamuli o katsıravat var, sonrası pekhebze gidiyor da sulu ara interesat ve ikne var. Ve çekeba politikul gansıha debeps, Rumels atıstıkla Sağakaşuli haketeb, zani gibi tres Rumels Hazar Azimli haketa. Nu Sağakaşuli ülke dedikhaneye politika şiir de ertepiz nobili figura, politikuri figura arız da biz gans kadebep sonra dedim düşünüm ama Xobra Çeyhime Xazaracı ukanet bugün sen nebat Rusya misi biznes projekti çavarda da misi Röytkuyan biznesi çavarda Şemkün Tavvi'da politika şi da uçma çekme partiya da nu yukhede o terası çarketemiz da Resi gaki temel sunat. Masunda ise bize dayakınız taviz biznesi. Da ikos heli süpre başı. Da ametom kola persak etepsun. Kada arçinos tavizi biznes gegmemi. Raçer heba politik urgans kadebe. Suhala ona mevçiyor. Tra prokurori tuda mevçiyoruz. Da adugat emi tuda mevçiyoruz. Politikos ki hak etepsi politik urgans kadebas.
და ჩვენი სახელმწიფო როგორ იქნება ამ პროცესში ჩართული. თავისთავად ეს პასპორტი უკვე არსებობს. არსებობს ეს პასპორტი, ამ პასპორტს აქვს უკვე გარკვეული ეთქვია ძალა და ამ პასპორტით ფაქტიურად ამ პასპორტის გარეშე ჩვენ და მსოფლიო ეთქვიან თანამეგობრობის ხალხი ვერ გადაადგილდება ვერსად. მათ არ შეეძლება სწავლენ სხვა ქვეყანაში, სხვა სახელმწიფოში, საზოგადოებრივ თანამშრომლობის სახელმწიფოში იქ იყვნენ, იცხოვრონ და თქვათ თავისი ბიზნესია თუ საქმიანობა იქ განახორციელონ. ასევე არც ხოლმე შეიძლება შემოვიდეს საქართველოში იმ პასპორტის გარეშე. და რა ქვია ამ პასპორტს? და ეს პასპორტი საიდან წამოვიდა და ვინ მოიფიქრა ან რა არის? ეს პასპორტს ქვია მწვანე პასპორტი. ეს ის პასპორტია, რომელიც შემოიღო მსოფლიო მართველობამ. ეს არის ის მწვანე პასპორტი, რომელიც ზღუდავს ადამიანს ამ პერიოდში გადაადგილებას ყველა მიმართულებით. სახელმწიფოდან ვერ გახვალთ შეფთხემ თუ არ გაქვთ მწვანე პასპორტი. ვერ გადაადგილდებით ვერსად. ეს არის ორმაგი აღრიცხვა მოსახლეობის. ერთი ის აღრიცხვა მოსახლეობის, ვინც აცრას გაიკეთებს, ორჯერადი აცრა იქნება, სამჯერადი თუ მრავალჯერადი აცრა, მხოლოდ მათ შეეძლებათ გადაადგილდნენ სხვა სახელმწიფოში. ეს ეთქვიან, ამას ვერავინ ვერ გაიქცევა. გინდა წასვლა საზღვარგარეთ, გინდა ტურისტად გინდა წასვლა, გინდა სამუშაოდ, გინდა რამე საქმიანობისთვის, გინდა წახვიდე ბიზნესისთვის ან რამე ეთქვიან სამკურნალოდ ან რამე საკითხთან დაკავშირებით, ყველა ვარიანტში უნდა ქონდეს აცრა გაკეთებული. და ამას ის შემდეგ მოგანიჭებენ ამ მწვანე პასპორტს და ამ მწვანე პასპორტით მოგიწევს გადაადგილება. არ არსებობს სახელმწიფო, რომლის კონსტიტუციაშიც იქნება ჩაწერილი, რომ უნდა არსებობდეს კიდე სხვა პასპორტი მოქალაქეობის პასპორტის გარდა. ჩვენ ყველა აბა დავფიქრეთ, რა არის ეს რა პასპორტია? როცა სახელმწიფო კონსტიტუციაში წერია, რომ მხოლოდ და მხოლოდ არსებობს მოქალაქე, რომელიც არის თავისუფალი და მას შეუძლია გადაადგილდეს სადაც უნდა, მით უმეტეს თავის სახელმწიფოში, რომ ხელს უშლიან არ შეხვიდე სხვა, თქვათ, დაწესებულებაში, ეს იქნება როიტყვიან რესტორანი იქნება თუ კლუბი თუ თეატრი იქნება თუ რა, გიშლიან შენ სახელმწიფოში გადაადგილებას. ეს არის ის უკვე ნენდალახ მოხდება შეზღუდვა მოსახლეობის. დღეს თუ გიგზავნენ თქვათ კინოთეატრში შესვლას, ხოლმე აგუგზავნენ თქვათ უკვე თქვათ ტანსაცმლის მაღაზიებში შესვლას, ზეგ აგუგზავნენ თქვათ სამშენებლო მაღაზიებში შესვლას და ესე იმდენად შეიზღუდება და იმდენად შეზღუდავენ ადამიანებს და ხალხს, რომ იძულებული გახდებიან ყველა, რომ ჩაიტარონ ეს აცრა და მიიღონ ეს მწვანე პასპორტი, რომელიც იქნება საერთაშორისო პასპორტი დედამიწაზე. როეთქვიან, მსოფლიო პასპორტი იქნება. ეს დასაწყისი სწორედ ერთ მართველობისა, ერთ მართველობა, რომელიც განხორციელდება მსოფლიოში. იქნება ერთი ხელისუფლება და დანარჩენი ეს პატარა შტოები იქნება პატარა სახელმწიფოები. აი ეს არის სწორედ პირველი ნაბიჯი, როეთქვიან, მსოფლიო მართველობის, რაც აქვს ჩადებული, რასაც ამბობენ, რომ კორონავირუსი, კორონავირუსის 600 ეთქვიან მიმართულება ყოფილა შტამპიო თუ შტამით თუ რაც არის, ჯანდაბაც არის თუ რასაც უნდა იმას დაარქმევენ და რასაც უნდა იმას მოიფიქრებენ, თვეში 2-3 ახალი ავადმყოფობა შემოდის კორონავირუსით და ფაქტიურად ისე იქნება, რომ ყოველ 6 თვეში პიროვნებას მოუწევს მინიმუმ ორჯერადი აცრა. რო აი ახალი შემოვიდა, ახალი ავადმყოფობა, ახალი მიმართულება და აქედან გამომდინარე უნდა მოხდეს მოსახლეობის აცრა. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რამხელა დარტყმა ხალხზე, რომლის იმუნიტეტი ფაქტიურად დღითი დღე გაუარესდება და იქამდე მიულენ მოსახლეობა და ხალხი ნარკომანებით, რო არ გაიკეთოს ეს აცრა, ფაქტიურად დაიღუპებიან და
შეჯდებიან წამალზე. ეგრეთ წოდებულ აცრის წამალზე შეჯდებიან და იქნებიან დამოკიდებული, როგორც არის ნარკო დამოკიდებული, მოსახლეობაც ისე გახდება დამოკიდებული ამ შპრიცებზე, ამ აცრებზე და ყოველ 6 თვეში ვალდებულება ექნებათ, რომ მივიდნენ და ჩაიტანონ ახალ-ახალი აცრა. ეს არის სწორედ ადამიანის იმუნიტეტი იქნება ძალიან დაბალი, ძალიან როეთქვიან დაეცემა ძალიან და ამას მოყვება ну, როცა იმუნიტეტი დაეცემა, არა, მშვენიერობა ხალე ის იქნება თუ კაცის ფაქტორად გამრავლებაზეც იმოქმედებს, გენოფონდზეც იმოქმედებს, მოსახლეობის შემცირებაზეც იმოქმედებს, ყველაფერზე იმოქმედებს და სწორედ ეს უნდა თუ დედამიწაზე ძალიან ბევრი ხალხია. ძალიან ბევრი უკვე გადააჭარბა იმ რაოდენობას, რაც ვთქვათ იყო საუბარი ჯერ კიდევ მე მახსოვს კომუნისტების დროს, რომ იქნება პერიოდიო მოსახლეობა ძალიან გამრავლდება და უნდა მოხდეს მოსახლეობის შემცირება. მოსახლეობის შემცირება ახლა ომით არავის არ უნდა დამთავრდა ეს წინა საუკუნეებში, რომ იყო ხმალით შუნ და ხშუბით რო იბრძოდნენ და რაც მეტი ადამიანი მოკვდებოდა, ну ფაქტიურად ხდებოდა ბუნების კანონზომიერებით ნუ შევსება. დღეს უკვე ომი და დანგრევა არავის არ აწყობს, არც ერთ სახელმწიფოს არ აწყობს, დანგრეული სახელმწიფო არავის არ აწყობს, არც რუსეთს არ უნდოდა, რომ საქართველო დაენგრია და გაენადგურები და ბოლომდე შემოსულიყო და ფაქტიურად მიწაზე გაესწორებინა, თბილისი იქნებოდა თუ სხვა ქალაქი იქნებოდა. არ აწყობს დანგრეული, ჯობია ისინი სხვა მიმართულებით, სხვა შემოტევით მოდიან საქართველოზე, მოდიან ის შემოტევა ეკონომიკური შემოტევა და ამ ეკონომიკური მიმართულებით ხდება როეთქვიან ჩვენი დამორჩილება რუსეთის მხრიდან. აქ ახლა ვინ ახორციელებს, რომ ამბობთ, რომ ეს ხელისუფლება რუსული ნარატივია და რუსულ საქმეს აკეთებს, არ წინა ხელისუფლებამ არ დააგმო საქართველოს. სწორედ წინა ხელისუფლების პერიოდში ძალიან ბევრი ტერიტორია დაიკარგა საქართველოსე და ამიტომ მოდით ნუ ვიტყვით ეს ხელისუფლება. ეს არ იქნება სხვას მოძებნიან და სხვას გამოიყვანებენ. როეთქან ფსონი დადებული იყო არა მარტო ერთ პიროვნებაზე, არა ამ ივანიშვილზე, ანუ იმეზე, ფსონს რუსეთი დებს რამოდენიმე, მას ყავს თქვათ, როცა დაჭერდება შემცვლელსაც მოძებნეს, ამ ხელისუფლების შემცვლელსაც მოძებნეს, ახალი პიროვნებები გამოჩნდებიან, ახალი ხალხი გამოჩნდება, ვინ შეცვლის ამ ხელისუფლებას და არა, ну, თქვენ სუესენი ვერ იქნებიან ხელისუფლებაში, ქართული ოცნება მოხდება, ну, ცნობა, ну, გადავლენ ოპოზიციაში, ალბათ მე დროთა განმავლობაში ნაცემის უნდა აქრებიან და შემდეგ ახალ ნენდელს ჩაენაცვლება ერთმანეთს. ეთქვა პოლიტიკური მმართველებიც სხვადასხვა პარტიები გამოჩნდება, სხვადასხვა ხალხი გამოჩნდება. ამ პერიოდში ეთქვა არავის არ აწყობს ახალი ხალხის გამოჩენა, ახალი პოლიტიკური სახეების გამოსვლა, რომ გამოვიდნენ და ისაუბრონ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რა საკითხებიც არის ეთქვა უფრო აქტუალური, უფრო საჭირო, უფრო ის ხალხი, რომლებსაც შეუძლიათ თქვათ გააკეთონ საქმე და არა ეს ხომ ლაპარაკი და უაზრო საუბრები. თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ლაპარაკობენ გინდათ ეს ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული ოპოზიცია ჩვენ პარლამენტში არ შევალდა, ჩვენ გარეთ ვიქნებით და გარედან ვიბრძოლებ და მონები არ ვიქნებით ივანიშვილის და ამ ხელისუფლების, ერთმანეთს შეასწრეს, იქიდან გამომდინარე შეასწრეს, რომ მათ და მათ პარტიებს მიიღოთ დაფინანსება, მათმა პარტიებმა სულ ყველა მიიღეს დაფინანსება, მილიონობით თანხა გადის პარტიებს დაფინანსებაში და ეს დაფინანსების გამო დაფინანსება მიიღეს და ჩვენი დაფინანსებით, ხალხის დაფინანსებით კიდევ ხალხის ეკონომიკური სიტუაცია სიდუხჭირეს კიდევ უფრო ემატება, კიდევ ეს გაჭირება და კიდევ უარეს ხდება. ამიტომ ნუ დაუჯერებს ნუ ოპოზიციას, ნუ ხელისუფლებას, სიმართლე არის ერთი და ერთი სიმართლე, რომ ჩვენ ქართველი ხალხი ერთმანეთს უნდა დავუფლებ გვერდში და ერთად გადავარჩინოთ როეთქვია საქართველო და ესენი ორივე ქართული ოცნებას და ნაციონალებიც უნდა წავიდნენ პოლიტიკიდან. ეს მოხდება ძალიან მალე, ეს მოხდება როეთქვია არჩევნებით, ეს მოხდება როეთქვია შვიდობიან ეგზით და არავითარი ეს უაზრო მიტინგებით, იმ მიტინგებით, რომლებსაც ვითომ მიტინგებით, ვითომ მართავენ და ნახერა გმირები არიან, დევგმირები არიან, გზა გადაკეტეს და წავიდნენ მერე და გადაიხადეს ეს ფინანსები.
Ak milyonlarca iyi kula para ki de milyarderse. Zaten kargi ya, rot kahat prevandeli prosesi, romelis milisiz politikuri prosesi. Artserti prezidenti da, artserti çinovnik ya. Sağına kondes, imiz gazda, ve şerif çebayız, milyon, milyonlarca mı parla, musakla oldu izgan. Artsayka şu sarşet çebu da, tavuş tavat, milyonlarca mı parla, tavu valde bulu ya, sayka şu Agos Pasuhi, Agos Pasuhi da, gamu umides kide vas, tavuş da et vas da, gavuses Pasuhi. İsiz gavuses sayka şu ma, ki vide vini bu mastan ertat. Da, vizitan ertat muhde bu da, bizde semiz çamurtu vizitan ertat de bu da, Romeli notariusebi da vini ho kide mastan ertat vinc moqvatsevda da gamerom miqavdat es biznesmenebi da ro xdeboda biznesis gadaformeba esats ar gamosadzebeli es notariusebis rato martebe notariusebis daketqva ro gamis 2 saatze an ro xdeboda biznesis egre axeva ro xdeboda mo da qatsishvili ro ariqo gamkitkhavda aramda rambulda ra xdeba sadmidis ezo qola nebit esa tavisi surulit Samukta ertelerdi. Mesela da abare bir de biznes de kendi süpürebaz çukulinin taviz ötken şeklinin sakinesi de biznes. Ayas sakit kebi yarı satısı, Musakhlı o bir satış satısı. Zaniye sainteresu o da ama sağut sinirlet Musakhlı olmamız onu gayıkımız da amına ikos davaluluyor kendi süpürebaz. Kendi süpürebaz ile valde buluyor. Yahut ipikos ekonomik azı. İpikos imtisiyle de saçmalı biznesiz gamli tabi bazı. Herkes onu şey olsun, bunu daha açıyor. Bunu şey çam. Bakın, o bunu erdi herit, ama oturup, çöğün herkes onu çoktu. Tisiyle biznes, da meori herit de var o, biznes açıyor. Ben sağlar arız, biznesiz her şey çoktu. Ama aynı da mayın, es halk hiç unda ağır des, da es biznes ve ne biç unda. Kamu uydunen da, röytkuyan, hmamakla, tuklan tavisi, sitkua, da ben de mesela tasunda kaç çevre kola per. Tekrar çak ete tez transport ya business mende çok ağır çeker. Olsa muşa olsa mı sakule? Kover mi vida? Mesela dam da sakme bule halkı kover mi vida diyeceğiz. Rasha gavate bir gavuz ya. E kayıt kutum çöğe meryem gavuz ete aşı gavate da targa da ahtı evine sayıca. Marto eser. Eğiz Romelis at konda targa bule. Meryiz gan. Da სახელმწიფოს იჯარით ფართები და მარტო ეს არის არის სხვა საკითხები ხო ისეთი რომელიც დამოუკიდებლად ქმნიან და ბიზნეს დამოუკიდებლად ასახმენ ხალხს მოსახლეობას და დამოუკიდებლად სრულებელ გაიყვანონ თავის ასე რომ ჯობი ამ მიმართულებითაც ყურადღება გაუმახვილოთ ასე რომ მინდა თბილისის მერს და მერიას მოუწოდო და მოუწოდო რა აქტიურად ეს არის დიდი როიტყვიან წინა ხელისუფლებიდან ესე მიდიოდა ყურადღება გაამახლონ ერთ საკითხზე. როცა აკეთებენ პრივატიზაციას, პრივატიზაციას მეტი, როცა შესყიდვა ხდება მიწის, ისინი ვალდებულები არიან მხოლოდ თელას და GVP-ს შეატყობინონ, რომ ხომარ გადის მათი კომუნიკაციები აღნიშნულ მიწაზე. თქვენ წარმოგიდგენიათ, რამდენი არის ესეთი კომპანია, რომელსაც მისი კაბელი, როგორც მაღალი ძალების კაბელი გადის სახელმწიფო მიწაზე გადიოდა, რომლებიც იყო თქო კომუნისტების ძოს ჩადებული და არა ახალი ტრასა და შემდგომ ვიღაცა დააზიანებს და ჩვენ არა ვართ ვალდებული რომ ამას მივაქციოთ ყურადღებაო და კიდად გადაიტან კიდად გაკრინდა ეს არ არის ბატონებო ეს იმიტომ რომ არის კომპანიები რომლებსაც ესე რომ ვთქვათ, აწერიათ ეს ტრასა, აწერიათ ეს მაღალი ძალების კაბელი და ამ მაღალი ძალების კაბელზე არ იღებენ პასუხისგებლობას არც თელასი, არც ენერგოპრო და არც არავინ. ეს არის, როგორც ვთქვა, იგივე შეფესები არიან თუ ეს ორგანიზაციები, იურიდიული პირები, ვისაც აწერიათ ეს მაღალი ძალების კაბელი, ხო? და შემდგომ ამათ უჯდებათ იმხელად თანხები ამ კაბელის გადატანა ამ კაბელის მომსახურება, რომ ფაქტიურად ყოველი თეთრი ბიზნესში არის გათვლილი და ეს გათვლა ხდება როეთქვიან უაზროდ გადაყვანილი თანხების, რასაც ეს წარმოებები იხდიან და ეს წარმოებები აკეთებენ. ამიტომ უნდა იყოს დავალდებული
ის ვინ შეესხიდა მიწა, ვალდებული უნდა იყოს, რომ მის იმ უკვე მის ტერიტორიაზე არსებული კომუნიკაციები თავისივე ხარჯით გადაიტანოს და ახალიგზა და ახალი პროექტი გააკეთოს და არა ის, რომ პასუხი მოსთხოვონ, სულ ჩემი მიწაა და გაიტანე ახლა ეს თქვენი მაღალი ძალების კაბელი. აი ეს საკითხი არის, რომელსაც მე ალბათ კი აუცილებლად თბილისის მერიას წერილობით მიმართავ, რომ გაითვალისწინოს ეს საკითხი და იმედია თბილისის მერი კახი კალაძე დაავალებს თავის სტრუქტურებს და შესაბამისად იქ ჩაეწერება, რომ ის კომუნიკაციები, რომელიც გადის ახალ მეპატრონის, მიწის მეპატრონის ეზოში, ვალდებული იქნება გაიტანოს თავის ხარჯებით. Asıl çemi ziri tabi gamosla, patonebom, asıl çem boğum zadot, çemi günde ar günde soplio pasportin ve arsebops, romansa tamas nenela halkı şeguba, da nenela roytuyan kuala sekneba mesim tuane barati, yusa tarikli mesuane barati, imdina çeyiz gude biyano, fakti urat, არსებობა გაუჭირდება ხა მარტო გადაადგილებასაც პრობლემები იქნება, როგორც ვთქვი, რომ შეზღუდა ვენის, რომ მე თქვია მუნიციპალურ ტრანსპორტში არ შეგიშვებთ თუ არა გაქვთ მწვანე პასპორტი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ მომზადოთ ასეთი გლობალიზაციის საკითხები, ვთქვი, მარტო ქართველებს არ გაწუხებთ. დიდი გამოსვლა არის იტალიაში, იყო გამოსვლა ესპანეთში, გამოსვლა სხვადასხვა სახელმწიფოებშიც არის გამოსვლა, მაგრამ ამას არ მოხვება არავითარი შედეგი, და იძულებული, ვინც იძულებული იქნება, ნუ ჩაიტარებს საცას, ვინც არ იქნება იძულებული თვითონ გადაწყვეტას რა გააკეთოს, როგორ გააკეთოს და როგორ მოიცეს. ამიტომ გლობალიზაციას თვალნ გაუსვრთ, ბევრი ვეთქვიან ისეთი პროფესიები აღარ იქნება საჭირო, ბევრი პროფესიები გაუქმდება, ჩათვლიან ამ პროფესიო მეოცე საუკუნის გადმონაშთია და უკვე აზია აღარა აქ იმ პროფესიების ყველასო და ჩვენც მზადვნა ვიყოთ ქართველები, რომ დაუძლიოთ ეს გლობალიზაციის პრობლემად და ერთად გადავლახოთ ეს საკითხი, რაც ჩვენ გვაწუხებს. ბოლო ყურადღებისათვის შევხვდებით მომავალ ორშაბათს 22 საათზე. ალბათ, კარგი ხანდებოდეთ.